მზის ჩასვლისას ჩვენს ტყეში ზეიმი დაიწყება. გათენებამდე იზეიმებენ ხისულები. ისინი წელიწადში ერთხელ დიდი ხუთშაბათის ღამეს ხეებიდან გამოდიან და მზის ამოსვლამდე მღერიან და ცეკვავენ. ადგილის დედაც იქ იქნება, მთელი ტყის მბრძანებელი. იქვე იქნებიან ბრძენი იალთამზე და ტყის განძის მცველი ჯუჯა მეომარიც. მხოლოდ მონადირე იბრუხი ხეტიალებს მთელი ღამე საკბილო საშონელად. იბრუხს ისეთი მადა აქვს ჩემი ჯადოსნური კვერთხი, რომ არა მთელი ტყის ნადირ ფრინველს ერთბაშად გადასანსლამდა. აი ეხლაც სანადიროდ არის გამოსული. აბა ჩემო ფეხმარდო ტახო, ტყე შემოურბინოთ და საფრთხის მოახლოება ამცნოთ. ისეთი მძინარი ახარ ბოლოს იბრუხის უკვე გახდები. გამაგრით თქვენ საფლობელოს მონადირე იბრუხი უახლოვდება. შეუდიეთ ეგრე ყველამ ერთად. კარგია. გაიგმინდეთ. დღესი ძმები ბუნდებიან დათმულ ადგილზე. 12 წლის წინ ქვაკვანასთან რო გაიყარნენ და ხელობის შესასწავლად გაეშურნენ. არის ნახო. აქ არის. აბა ძმებო, პირობა ხომ გახსო? ვინც უკეთესი ხელობა შეისწავლა, აიღოს გასაღები და მამაპაპისეული სახკარი მშვიდობით მოიხმაროს. აა, ჯერ ღამის გასათევად დავბინავდეთ. დავისვენოთ, ისე ვარ, დაღლილი ხელფეხის განძრევა მიჭირს. ჩემი ნაკლებს მოსაგესტრიდება. ის ინგლისურ ნაბარი გამარი.
ფოთლებიდან გამოწურულ წვენში ვინც იწვრთობა, ცეცხლი არ დასდო. ჯერ შემოსული არა მარ, ნუ მოწყვე. უმწიფარია. ცეთყობა თავისი საქმის კარგი ოსტატია. ეხლა ვნახოთ ფუტკრებისაგან დაკმენილი ბრუხი რა დღეშია. მეშენ ქანდრიის ჭალაში მგონი ხარ. ხომ არ დაგავიწყდა დღეს დიდი ხუშაბათი რომ არის? ფერიებს ან ცეკვა არ გინდა? სადაც თავზე იმი დაიწყება. რამე ცეკვება შეხძუფებერო. კუჭი შემშილით მიხმება. ცუნე უნდა მდიო. შენ რატომ არ ახარ კანდრის ჭალაში? ასე რამ გაგადიდგულა რეგვენეი ბრუხ. ხომ არ გონია ჩემი კვერთხი სამუდამო დაიკარგა? მართალსა ბობ. ალიონზე თელი ტყის ნადირ ფრინველს შევყრი და ვაპოვნინე. ალიონამდე დიდი დრო აუჩოპინდრე. ალიონამდე მრავალ ნადირს მოუღებ ბოლოს. ნადირობა შენი მურდალი ღორი დაივიწყებ. ვაი. მაგრამ კალამი უნდა გაიხმოს შეაპურეთო შენა. ერთი ყლობი მოს ძალა შეგმატებს და გაგამხნევებს. ჯერ შენ დალია ძმაო. წყალი უმცროსისაა. ეს წყალი არ არის. დაღლილობის უებარი წამალი. ეს რა დამალე ვინე ძმაო? ასე მგონია მთხას მოგლეჩი. თორმეტი წელი თავდაუზოგავად ვშრომობდი. მისან კურნალობა და ყოველგვარი გრძნეულობა შევისწავლე. შენ კი არ გინდა ძალგონის მომატება? ა, დალი. მერტო შემიშვილე. ბიჭოს? ხელობა კარგი გისწავლია. მუშაობის ხასიათზე მოვედი. ეს რა არის? ყველაფერი დაკპატარაები და შემოგლეჯია. აბა გაიხადე. დროზე, ხომ ხედავ გამდება? ასადი ხა დაცმარტი ყველაფერი რიგზე იქნება. ჩაიძვით მაო. ჩქარა ჩქარა. მიდი. საცლად ვიდიო. ჩემისთანა თერძი. ამ ქვეყანაზე მეორე არ დაიბადება. რა სიტყვით?
ა? მოიმე? ამის გათევას სად ვაპირებთ? ამ ღურღუმ დღეში? კლდეზეა. იქნებ მოსახლე დავინახო ვინმე ამის გაგვათევინებს. ვერ ახვა, ვერ ახვა. აი ამ გამხმარ ხეს ხომ ხედავ? ახლა ჩხირკედელაობის დროა? გელი იყო? გადაგვიდე. გლებს აფრთხოს. იყვირე ძმაო, იყვირე, იყვირე. არაფერსაც არ უყვირებ. გინდა მგლებმა შემჭამონ და გინდა ტურებმა. შიშს გულთან მომიუშვებ. შიში ცუდი თანამგზავრია. ეხ ძმაო, შენ რიხით იმით ვლაპარაკო, მინდვრის თაგვივით უქონელი დაბრუნდი. და დასაკარგი არაფერი გაქვს. აი, мама პაპისეულ სახკარს რომ დავეპატრონები. მე ვნახოთ, ვინ იქნება მინდვრის თაგვივით უქონელი. სახკარს ის დაეპატრონება, ვინც უკეთესი ხელობა შეისწავლა. ჩემნაირი დურგალი არ ჩემამდე ყოფილა და არ ჩემ შემდეგ იქნება. იმისთანა ცეცხლი დავინახე რომ დროზე წავიდეთ. თანდრიის ჭალაში აპირებენ წასვლას. შეიძლება ხელმწიფის ქორწილსის ამოვყოთ თავი. საწყალი ხელმწიფე. ქორწილის გასამართავად უკეთესი ადგილი ვერ უშოვია. რატომ აუყევით თქვენ ჭკუას? რომელი გოლიათები ჩვენ ვიყავით უღრან ტყეში რომ დავთქვით შეხვედრა? ადეთ მოუწავედით. მე არსადაც არ წამოვალ. ვიცი ხათაბალაში ჩამაგდებთ. ადეკი ძმაო, ადეკი. ჯერ კიდევ ჰიპოკრატე ბრძანებდა. ერთ ადგილას ჯდომა და უმოძრაობა კაც ბალღამს მატებს, გულსა და სტომაქს შეუკრავს. წამოდი ძმაო. ვერ წამოვალ, მეშინია. ვაი, ჩემო სახკარო. მე ვირსება ოდეს მე შენი ნახვა. კლებო, ქიათ. ნიერი დღეა ეს დიდი ხუჩავათი. ეხლა ნახეთ როგორი ამბები დატრიალდება განდრის ჭალაში. ჰე! ძანე ოჯო პინტრე. კანდრიშარაზე. სამი კაცი მოდის. მალე ჭალაში იქნებიან. კარგი ამბავი ვერ მოგვიტანე ოჯო პინტრე. ჯერ ნუ გაამხელ. და ეიზე იმონტყის ულემა სანამ ჭალაში ადამიანები შემოვლენ. მე საგანძოს მიხედავ დედაფალო. ვე მე. კანდრიშარას უდარაჭი, თუ ადამიანები გამოჩდნენ, ზეიმის დამთავრება გვამცნე.
Сум диде булат гизгизепс. Ай адамяни чажанба ки арчанс. Раткомда эшмаки сали уревия. Эшмакс. Эшмаки цецкс. Эшмак. Чварса да орлесус эридеба. Шиши цуди танамгзаврия. Шишаракати дгеши 9 жен кубеба. Расузунев ам цецкс. Цудат атхопс ту цудат анатепс. Метис метат карга датхопс да метис метат карга данатепс. Эсэс шени хэлцепис корцели. Корцелепса да натлобепсац мовестребит. Ахла, амид гавидети ола. Амага мегре унайдге. Мошинауди гац. Моихсени ег маградели, ег мамалит дасвисадме. Алесило танао, мамлис кисе танао. Амамас ме, сакутари тавивит уткхилдеб. Угури амас. Эгети ра мамалия, чиан узе дагура ицис? Дагура ра кивили ицис. Катиедисес магвизебс. Мушаобас арцтеби. Ես մամալի ռոմ դասակլավոտ մեմ է տեմոտես։ Կարջ է ինչիրիմ, ավալ ծոտա շեշաս մոյում առագ է։ Thank you.
გულახსენი გრუხო ადამიანის ახალ იარავის სიმპტომს რომელი ხეც მოეწონება ასე ცუდით კლავს ოჩო პინტრეს და იბრუხს დაუძახეთ ოჩო პინტრე იბრუხ ოჩო პინტრე იბრუხ ოჩო პინტრე იბრუხ Раз не видали, деда папа. Мужчина. О чоп интере беденьеру. О чоп интере мшенеру. Момерци шени моцхалеба. Шен нам цхамс ординадири. Ахлам тваремде. Бачис куцас вермиигеб. Ам твиши рацергебода сулер башча чесаслада. Кандрис ჭალაში ადამიანები დაბინავდნენ. მათ სმენა აქვს და ჩვენსაც ვერას იგებენ. ხედვა აქვს და ჩვენსაც ვერას ხედავენ. ტყე განსაცდელშია. უხ, ისეც ჩიშნის დაძავცემ. აქეთ გამოხედოთ, ეხარ გაბედოთ. შეჩერდი ოჩო პინტრე. შეუპოვარი ადამიანთა მოდგმა. დღეს რომ გააქციო ხვალ ბევრნი მოვლენ და ტყეს გაანადგურებენ. დედოფალო მიბრძანე და სამიოს გავგმირავ. არა იბრუხ, ჩვენ მკვლელები არა ვართ. მაშინ როდესაც ადამიანებს სული არ ჰქონდათ. ხეებსაც ვერ ხლავდნენ. კარგად მახსოვს, ცეცხლს. ხლოტოდებითა და გირჩებით ანთებდნენ. ტიტო! რახნის კუხი ყოფილა? კონიურულად მიჯელებს ალთანზე. ადამიანების სული უნდა ვეყიდოთ. სულის კედვა შეიძლება. ფასეთ მოვიგდით. რამდესაც მოგთხოვენ, გადაუხადეთ. ვისაც უფელში მგონია. შენცაც ეხარ? არა ძმაო. მე კარგად ვიცი რომ გურგუმტყეში ვარ და შეიძლება საიდან მე გელიც გამომივარდეს. ჩადეთ. ცეცხლიანია და შეშა არიწვის. შეშა რაც უფრო გამძლეა მით უკეთესია. არა ძმაო. მეტის მეტი არც გამძლე მინდა. მეტისმეტ მას იწმინდნენ ტრაპიზონი დააქციაო. არ გაგიგონია? მე თავიდანვე ვამბობდი ეს კოცონი სანდო არ არის მეთქი. ასურბანიფალის თემი ბიბლიოთეკა შევისწავლე. ზეპირად ვიცი ბრძენთ მთავარი სასაფანას კერტალისა და იადაგარ დაუდიშრომები. მაგრამ ასეთი რამ არც ერთ კარაბადინში არ მომიკითხავს. რა დაგწყებლოს ღმერთმა? ალბათ სუდის ის მარინა. დავიძინოთ რა. ეგებ როგორმე გათენდეს ეს მოჯადოებული ხან თორემ შიშით გული გამისკდება ნადირმა რომ არაფერი გვამოს მოდით რიგრიგობი დავიცინოთ შეძგეშინია კურნალი მეცნიერი უნდა იყოს წინდა ხედული და ფთილი მამალის პირველ ყივილამდე მე ვიყარაულებ ტენიან მიწაზე ძილი საფათო ჟასაგერ ნასხები ტოტები მომიტანე.
წლის პირველ ყივილამდე. დიდებული სათოლი მოგიქსოვია, ძმაო. რბილა და თბილა დავიდინებ. რატო მარწვები, ძმაო? სურნელოვანი კანა მოვიპოვე. ამის თესლი რომ დანაღო და მძინარე კაც პირზე მოაყარო, გულის პასუხს გატყვის. ნაყავ? არა, კაცო, ჯერ ადროს ამის დანაყვა, ზეზე უნდა გამოშლეს. კიდევ კარგი. დილი შედევრია. ვინახა? ოჩო პინტრე, ნადირთა მწყემსი. გეშინია? მე ვიცი, ვისაც ეშინია, რა გინდა? გინდა ისე უორე. ცოტა აქეთაც გამოიხედე. ეგ ქალი მე გამოთალე, ციდან კი არ ჩამოფენილა. ეგ ესე სული რომ ქონდეს, არა? ერთ ორ ასეთ ქალს მეც გამოთლიდი. რა კი შენ იტყვი, არა? მოკიდე რა შენ სული. დახაწევი, მოკიდე რა. მაგ კომბასი ხომ არ გაგიცვალო. დაიჭაღლო! აბა რა გიგონა? მე ოქროს ბევრი მაქვს და ჭკუას საკმარისი მომდევს. მაგ სულში თუ გინდა წონა ოქროს გადაგიხდი, თუ გინდა ჭკუას დაგარიგებ. ხმა არ მოიღე! ოქრო გირჩევნია თუ ჭკუა? ჭკუას რა თავში ვიხლით? თუ მიდრის თაგვივით უქონელი ვიქენი, ოქრო მირჩევნია, ოქრო. მოგერი! სული საქმე მოაგვარე, ეხლა ვნახოთ განძის მცველი რა გუნებაზე დადგება. წინ კიდევ ბევრი საინტერესო თავგადასავალი გველის. წეხან იალთამზეს ბებერი კუხი რომ უწოდე, ალბათ უკვე გეგმას ადგენს სამაგიერო როგორ გადამიხადოს. ფარასაც გეტყვი ბალახმა და ფოთოლმაც კი არ უნდა გაიგოს. ხომ იცი მთელი დღე უჩო პინტრეს ერთხულ. ვით ვამბობ? წავედი. მოიცა. გათენებისას ზუსტად იმ დროს, როცა ადამიანის მამალი მესამეთი იყიბლებს, ჯადოსნურ კოცონსაც შეესთხოვა გისროდე.
У, шеригулиса, у, шеризулиса. Хмартал самбом. Холоди цоди. Коцони сицоцхлеши, холод ерцовил шегисволებს. Ნინდა დაბალე გაწენდებოდეს. მოიცა, სადგარ ვიხარ, ჯერ არ დამიმთავრებია. არ დამიმთავრებია. როცა კოცურ შესურილ შეთხოვ, ვინმე მამინი უნდა გითხრა სხვანაირად ნატრო არ შეგისრულდება. არა ჩემო მშვენიერო მზაჯავოკო, მე ვერ დაგეხმარებ. ადგილის დედა არ მაპატიებს. Шинан да мелоде, ми ахлаве мова. Трис ганзис умавацис мцвелс, чеми нудаблеси салами. Салами, дхеш сам джерки арунда. Исме. Мерес ли сме? Адгилиз деда маргит хат сули гидео. Оно кросе дави тахме. Ана гуле. Зиля. Зиля. Окро ларкина ертия. Адгилис деден бзана. Огон сули гамуартвит. Да рамдэнс мойтхос гадоухадето. Шен сандукаци ярах. Саганзури да локрос датарас вер мойтен. Да сакмес гаапуча. Арчи ярах сандукаци. Чем я гулять, как захет, как зерно до фразгала там? Чем уйдан, цу лехал тонут? И цилас нету, и? Мишин шарис тави арабаус. Ту гиндак чаджек, сана мадамия сгавис тумрат. Ту ар гинда, аргат беколе. Ар чаджете! Ар чаджете! Сакме შენ და დედოფალმა მოუარეთ. მე წავალ ჩემ სამწონს სულს მიხედავ. Шенит сули автонат. Сули тарианат автонат ту утарот. Тарианат гадлев да утарот радуна автонат. Абачкара акрипета трозе цади. Сано варшклоеби шентви сасаргебло тариан гандагебулни. Ძალიან იაფად მოგივიდა, ერთი წონაც უნდა მომწე. მიშველეთ, დაგდარჩეთ, მიშველეთ. ჩემო თქვი ლოპენერო, შენ მარტო ხელა კაცი ხარ, ოქრო რა გინდა,
ვერაფერში გამოიღერებ, ჯობია მე გამატანო. სამაგიეროდ ალმასივით სულს მოგცემ და შენს იკეთეს არასოდეს დავივიწყებ. კარგი? ეგრე არის. არაფერი. მომეცი. Адехи. Шени караулуп жери. Эшмаки, я моцкведили варсловит калия. Хизган გამოთალე. Меги, ჩემი და მემარცა და. შეხედეთ იმ ხებრეს რა კარგი ხელი ქონია. Турган мамистаном швениери გამოქთავა. Მე რაღაც ერთი ვიქნები თუ შესაფერისიდან ისა მოსივარ შეგიგერე. ქალის სილამაზე რა არის თუმას წესიერად არაცვია. Это палевит უნდა გამოგაცვა. ამაღამდე დაგიმტკიცებთ რომ ჩემზე უკეთესი ხელოსანი ქვეყანაზე მეორე არ მოიძებნება. Ხვერი. ოი დედა რა სიმდიდრეა. ოი წა. გამიშხელ. ოი წა. გამიშხელ. რაგინა ჩემ დავალებე თავ. დავალებე თავ. დავალებე თავ. გამიშხალი. ეს სიმდიდრე თუ შენია, როგორ მომისმინე? ოი. აჰა. ოი. კაი ესეც. აჰა. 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 მომისმინე. აჰა. აჰა.
ახლა რასაც გეტყვი. ბალახმა და ფოთოლმაც არ უნდა გაიგოს. გაიგე. გაიგე. ეძრილობი ოდაოდესე ხანდახანა ყვავდება მისმა გოგონ რომ აკლოსოს გათენებისას მამალი რომ მესამეთ იყლებს ტყის კაცი კოცონთან მოვადა ხმამაღლა დაიძახებს ოჩო პიტრეს კვერთხმა ჯადოსნული ძალა დაკარგოს და უბრალო კომბლად გადაიქცეს მე უპასუხებ ამინ ეს საიდუმლო ბალახმა და ფოთოლმაც არ უნდა გაიგოს ბალახმა და ფოთოლმა საიდუმლო როგორ უნდა გაიგოს მითხარით ერთი ბიჭიბა გოგოს რომ აკლოსოს ხანდა გაიგო მითხარით შენ ჭრილობას მიხედე ოჩო პიტრეს ჩვენ შევა ტყობინო იბრუხ ჯადოსნური გოცონი საიდუმლოდ შეუტყვია ადამიანთან ვირი შეუკრავს და მერე ფანტიადისას მამალე მესამედ რომ იძულებს ჩემს კაცს ემუქრებიან? ემუქრებიან ძირკუში დაგაცვა შეტურის შესაჭმელა ა? იყივლე. იყივლე. მე. თეორად იყივლა? იყივლა. რაც ეკეთ მოვა და ისვენ ეხლა მე გიყარაულებ იოს გზის ნახევარიც არ გაულია და მამლებმა უკვე მეორედ იღებლეს. ნამდვილად მოჭადოებული ღამია. დამეწვა. სიზმარში არ ავარ მოიწავს. ღმერთის წილი ხარ თუ ადამიანისა, აქ რა მოგიყვანა? ოი, მშვენიერო. მიუკარებლობა მართალია მშვენიერთათვისებაა, მაგრამ არც ნამეტანი მედიდურობა ვარგა. ალბათ ბედმაგი მოხდა, რომ ამ შუაღამისას ტყეში მარტო დადიხარ და თავს ხიფათში იქნებ. მითხარი რა გიჭირს, რომ შენი ბედი სანაცვლო გავხდე. ჩემი ძმების ნახელავია. ბარაკალა თქვენს მარჯვენას. ცოცხალი ადამიანი მეგონა. თუ კი დურგალმა და თერძმა იმდენი შეძლეს, რომ დედოფალს დაგამსგავსეს, მე რაღაც გრძნეული ვიქნები და ყოვლის შემძლემ კორნალის სული არ ჩაკიდგა. ჯერ კიდევ ჰიპოკრატე ბრძანებდა, რომ ადამიანის სხეული შეიცავს ჰარმონიულად შეზავებულ ოთხ ნივთიერებას: სისხლს, ბალღამს,
ახსეოდა სადა ზაფრას სისხლისათვის დიდხანს ნადუღით აუგერის ბადაკი ბალღამისათვის მიტოვებულ სახში შეგროვილი ტვერი ესეც სევდა ლურჯი წეროს კუჩში მოპოვებული მარგალიტის ფხვნილი ზაფრა ზარმაცი კაცის ბოსტონში მოძალებული სარეველა ბალახის თესლი გეშველოს ოჩო პინტრეს კვერთხმა ჩადოს ნური ძალა დაკარგოს და უბრალო კომბლად გადაიქცეს ამინ ჩემი ბეწვეული ჩემი ბეწვეული Ocho pintre. ¿Me dachte? ¿Está de acuerdo? ¿Ranere está cantando y vamos a ver გამაგრდიო ჩოპინტრე ნადირობა შენი მურძალი ხორიდან ვიწყებ ცოცხლდება. ჩემი უსტატობის ამბავი მთელს ქვეყანას მოეფინება. მომეჩვენა. ადამიანი რაზედაც ფიქრობს, ისე ლანდება. ის კითხვასა და ყოველგვარი მეცნიერების შესწავლას შევალიე. დურგალმა და თერძმა უნდა მაჯობონ. მე თუ რაღაც შემეშალა. რომის მოყარი ადამიანი გულწრფელად რასაც მოინდომებს უსათუოდ შეუსრულდება. შრომის სიყვარული არ მაგრია. იქნებ გულწრფელი არა ვარ. ნამდვილად ასია. როგორც კი სახლკარის დასაკუთრებაზე გავიფიქრებდი, ხელი მეცარებოდა. ვინც დიდი საქმის გაკეთებას განიზრახავს, გული და სული ამ საქმეს უნდა მისცეს. და სხვა ყველაფერი დაივიწყოს. შრომის მოყვარე ადამიანი გულწრფელად რასაც მოინდომებს უსათუოდ შეუსრულდება. არსებობს ისეთი ბედნიერი ადამიანი, როგორც დიდ საქმეში გამარჯვებული ოსტატი.
შენის არა ხარ წაღარო გამოქთალე. ჩემი გამოთქლილი ხარ. იცოდეთ, სხვის იქონების მისაკუთრება უმოკლესი გზა ჯოხეთისაკენ. გაბრებს ნუყვები ძმაო, შენ რომ გულახ მახვინავდი, მაშინ მევიდექი და ამ ხალხს ვთლიდი. შენ ჩაუდგი ძმაო. ისე მთლად დალაგებული ვერ არის. რატო არ შეიძლება? რატო არ შეიძლება? რატო სწორი კოტრო რომ ჯერა დაგრა? ქვის რომ მოყვა ის ენერგია. მეშინი. ნუგეშინი. ჩვენთან იქნები. სულ ნაირ-ნაირ კაბებს შეგიკერა. მაგას წეში უნდა. თავის დებთან და ძმებთან. ეტავი არ მომეჭრა. ალდის ხემინდა ვიყო. Амин. საოცარი ღამე იყო. ჩვეულებრივი ხიდან ცოცხალი ქალი გამოვთალეთ თავის სიზმარში მგონია. დამარჯებათ, დამარჯებათ, დამარჯებათ. ხომ დიდებული ზეიმის მოწმენი გახდით.
ბუნება თავის საიდუმლოს მხოლოდ საუკეთესო სტატებს უბრალს. მომილოცავს. თქვენი საქმის საუკეთესო სტატები ყოფილხართ. ათული. ვიცი, ამის შემდეგ ხებს განურჩევლად აღარ დახოცა. სულ გამოვიწდა. ფეხი კონდა მოარნილი. გაუსწორე, მაგრამ აი სწორად ისე. Ne bir şey düşüyor ha? როგორი შემოგლეჯილი დასაცმელი ეცო? ოჩო პინდრია, ნადირ თამწკანი. ტოხელ სიხარბემძლია. ბევრი ოქრო მომიდონე და გინახამ ეს ჩემი ცულით თან მივაყოლე. გული მწდება. იმ კაბას მეორე მკლავი რომ ვერ მივაკერე. მესულებმა სხვის ბეწვეულს დავადგი თვალი და ყველაფერი ამის ბრალია. ჩვენი სიმდიდრე ჩვენი ხელობაა ძმებო. ერთად უიქნებით შეუძლებელ შევძლებთ. საღები როგორც უფროს და შენგებარებოდეს. ჯადოსნური ღამე გათენდა. ერთი წლის შემდეგ ისევ იზეიმებენ ტყის სულები. ეხლა კი როგორც ზღაპრის წესია ისე დაემშვიდობოდ ერთმანეთს. კირიკა ხინი აქა, ქატო იქა, ქვილი